გათმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებლის მზია ამაღლობელის პატიმრობიდან 1 წელი გავიდა. ამ წუთებში უკანონო პატიმრის მხარდამჭერი მარში მიმდინარეობს, თუმცა რეჟიმის ტყვე ჟურნალისტის მიმართ მხარდაჭერის გამოხატვა დიდი ხანია გაცდენილია საქართველოს ფარგლებს. მზია ამაღლობელის პატიმრობიდან 1 წლის თავს საქართველოში აკრედიტებული საელჩოებიც გამოეხმაურნენ. ორიგინალური იყო ივანიშვილის ხელისუფლების მხრიდან ჟურნალისტის ტყვეობის აღნიშვნა. მზია ამაღლობელზე მოძალადე პოლიციელი, მისი და ჟურნალისტის სილის ადრესატი დააწინაურეს ბათუმის პოლიციის ყოფილი უფროსი ირაკლი დგებუაძე შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანიზებულ დანაშაულთა ბრძოლის მთავარი სამმართველოს უფროსის თანამდებობაზე დანიშნეს. მარიკა ბოლქვაძე ჟურნალისტის მხარდამჭერი აქციიდან ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. რა ვითარებაა ადგილზე მარიკა? ხედავ შენ უკვე საზოგადოება შეკრებილია. ხო ამ წუთებში მარჯანიშვილის მოედანზე, მარჯანიშვილის მეტროს მიმდებარედ მზიას მხარდამჭერი მარშის მონაწილეები იკრიბებიან. აქ ყველა სფეროს წარმომადგენლები არიან შეკრებილი, როგორც რუსაველის გამზირზე უწყლოდი პროტესტის მონაწილეები, აქტივისტები, აგრეთვე მზიას კოლეგები, ჟურნალისტები, ოპერატორს ხო ახლა კადრში გაჩვენოთ. აქ თითქმის ყველა კუთხეში მზიას მხარდამჭერი ბანერებით არიან წარმოდგენილი, როგორც ნეტგაზეთი ბათუმელების თანამშრომლები, ჟურნალისტები, მზია ამაღლობელის კოლეგები, ასევე ჩვეულებრივი მოქალაქეები, რომლებიც აჟღერებენ იმ უწყვეტ მოთხოვნას, რომ მზია ამაღლობელი ერთწლიანი უკანონო ტყვეობიდან აუცილებლად უნდა გათავისუფლდეს. ოპერატორს თხოვ ახლა ჩემსკენ გადმოინათლოს მზია ამაღლობელის დიშვილი, მანანა ამაღლობელია დღეს აქციაზე მამიდეს მხარდასაჭერად. მანანა მოგესალმებით პირველ რიგში, პირდაპირ ეთერში მუშაობთ. რომ გითხრათ თქვენთვის როგორ ჩაიარა მზიას პატიმრობის უკანონო ტყვეობის ამ ერთმა წელმა, რა გაქვთ ახლა თქვენ სათქმელი მზიასთვის ალბათ გვიყურებს თუ მიმართავდით, რას ეთქვით? მოგესალმებით. ზოგადად რთულია მზიას ოჯახის გადმოსახედიდან ვისაუბრო, თუ რამდენად რთული ეს 1 წელი გქონდა. და ამ ყველაფერში მზიას ძალიან დიდი როლი აქვს იმისთვის, რომ ჩვენ არ გავწყდით, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მისი გზავნილები გაგვეთვალისწინებინა და ძლიერებად დარჩენილიყავით. მადლობა ამისთვის მზიას და ძალიან ამაყები ვართ, რომ მისი ოჯახის წევრები ვართ. მარტო ჩვენ კი არა, ჩვენი მომავალი თაობაც იამაყებს, რომ მზიას ოჯახის წევრები არიან. მადლობა. მანანა ამაღლობელს უსმენდით თქვენ მზია ამაღლობელის დიშვილს, როგორც გითხარით ამ აქციაზე სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან, მათ შორის განსაკუთრებით ბევრია ჟურნალისტი. ტელეწამყვანი ჟურნალისტი მერაბ მეწრეველი, ახლა სწორედ მზია ამაღლობელის ბანერით აქ წარმოდგენილი. მოგესალმებით მერაბ. რომ შევაფასოთ, რის სიმბოლოდ იქცა მზია ამაღლობელი ამ 1 წლის განმავლობაში საზოგადოება მის გარდა ჟურნალისტისა აღიქვა როგორც ძლიერი ქალი, მებრძოლი ადამიანი, რომელიც არ გატყდა, არ შეუშინდა რეჟიმს. თქვენთვის რის სიმბოლოა მზია ამაღლობელი, რა გიქნებათ თქვენ დღეს მისთვის? სწორედ ამის სიმბოლოა, რაც თქვენ თქვით. პირველ რიგში მინდა მზია მოვიკითხო და მას ხნეობა უსურვო, უთხრა რომ ყველას ძალიან გვიყვარს და გვენატრება და იმ მზიამ აჩვენა ყველას მაგალითი ბრძოლის და გაუტეხლობის და ასეთ ვითარებაში, როცა ქვეყანა არის ასეთ მძიმე ვითარებაში, როცა ფაქტობრივად ქვეყანაში მყარდება დიქტატორული რეჟიმი, ბრძოლის მაგალითები არის ძალიან მნიშვნელოვანი და გაუტეხლობის მაგალითები არის ძალიან მნიშვნელოვანი და მზია არის სწორედ ამის მაგალითი, ხო რომ ის საქმე, რის გამოც მზია ზის, ხო, ეხლა სილის გაწვის გამო 2 წლით ადამიანის ციხეში ჩასმა, ეს არის არა სამართალი, არამედ შურიზება. და ერთხელ თქვი გუშინ და გავიმეორებ, რომ ეს საქმე დარჩება სამარცხვინო ლაქად ამ ხელისუფლებას და სამომავლობა გაიხსენებს როგორც ერთ-ერთ ყველაზე სამარცხვინო ლაქას, როგორც ჩასვეს ქალი ჟურნალისტის სილის გაწვის გამო 2 წლით. აქ არსაობას თავიდან საერთოდ 4 წელს ითხოვდი. ანუ ეს საქმე მოწმობს, რომ ამ ქვეყანაში არის სამართალი, არამედ არის შურიზება და ეს არის შურიზების ხელისუფლების მხრიდან მოქალაქეზე შურიზების კლასიკური მაგალითი. მადლობა. მერაბ მეტრეველს უსმენდით თქვენ ტელეწამყვანს. საინტერესო ბანერებიც არიან აქ წარმოდგენილი, მათ შორის ერთ-ერთია მზის ფორმის ბანერი, მზია მზის შუქია წყდიაჩი და თეონა ჭალიძე, ქალი პოლიტიკოსია წარმოდგენილი ამ ბანერით. მოგესალმებით თეონა. თქვენს მზიას მხარდამჭერი მარშის მონაწილე ხართ, თქვენ იყავით ასევე ორგანიზატორი რუსთავის ქალთა ციხესთან მზიას მხარდასაჭერი მარშის. თქვენ რა გექნებათ დღეს სათქმელი, როგორ შეაფასებდით ამ 1 წელს, არა მარტო მზია ამაღლობელის
სხვა ბევრი პოლიტპატიმარი ყავს კიდევ ქვეყანაში. მივესალმები მზიას, სინდისის პატიმრებს, პოლიტპატიმრებს. მზია მართლაც არის განსაკუთრებული ხერხემალი, შეიძლება ითქვას ამ პროტესტის. ის არის მართლაც მზის სხივი და მზის შუქი ამ წყდიათში, რომელშიც ვიმყოფებით და გვაძლევს ისიქიდან ძალას, თავისი შემართებით, თავისი ბრძოლის უნარიანობით, რომ ჩვენ ვიბრძოლოთ მანამ მართლაც სანამ არ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ სანამ გვიანი არ არის, ყველას მოვალეობა არის ბრძოლა და დარწმუნებული ვარ, რომ 2026 წელს აუცილებლად მზიას თამადობით ყველა სინდისის პატიმარი, ყველა პოლიტპატიმარი იქნება თავისუფალი. მადლობა. თეონა ჭალიძეს უსმენთ პირდაპირ ეთერში ოპერატორს ახლა ვთხოვა გამომყვეს. საუბრობთ მზია ამაღლობელზე, რომელიც ამ ქვეყანაში ჟურნალისტიკის და დამოუკიდებლობის ერთ-ერთი სიმბოლოდ იქცა. სწორედ ლია ჩახუნაშვილი ახლა ჩემს უკან ჟურნალისტური ეთიკის ქარტის დირექტორი. მოგესალმებით ქალბატონო ლია. მზია ამაღლობელს მთელი დასავლური სამყარო, ცივილიზებული სამყარო აღიქვამს როგორც სიმბოლოს ჟურნალისტიკის და სწორედ მისი მამაცობის და გამბედაობის გამო ის სახაროვის პრემიის მფლობელი გახდა. და მისი დაკავებაც მთელმა დამოუკიდებელმა სამყარომ, დემოკრატიულმა ქვეყნებმა აღიქვეს როგორც ჟურნალისტიკის თავისუფალი ჟურნალისტიკის შეწყვეტად, აღკვეთად ამ ქვეყანაში. თქვენ როგორ შეაფასებდით მის ამ პატიმრობას, როგორც ჟურნალისტი, როგორც ჟურნალისტიკის ჭრილში? მზია ამაღლობელი არის უკანონო პატიმარი, იმყოფება უკანონოდ პრაქტიკულად ტყვეობაში და მთელი სახელმწიფო მანქანა, მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები სინქრონულად მოქმედებდნენ მის წინააღმდეგ იმისთვის, რომ ის დაესაჯათ კრიტიკული აზროვნებისთვის, იმისთვის, რომ ის მან დაარსა და ხელმძღვანელობდა ქვეყნის ერთ-ერთ საუკეთესო და მოუკიდებელ კრიტიკულ მედიას, რომელიც იცავდა ადამიანის უფლებებს, რომელიც ამჟღავნებდა კორუფციის შემთხვევებს და რომელიც ცდილობდა ეს ქვეყანა გამხდარიყო უკეთესი და რომელიც იბრძოდა ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. მზია არის ჩვენთვის სიმბოლო ქართული მედიის შეუდრეკელობის სიმტკიცის. თქო, ერთი წლის განმავლობაში გვებრძვიან ყველა შესაძლო გზით. არ დარჩა არანაირი საშუალება, რაც ქართული მედიის წინააღმდეგ არ გამოიყენა ქართულმა ოცნებამ დაწყებული კანონებით დასრულებული ფიზიკური თავდასხმებით, მაგრამ ჩვენ ისევ ვარსებობთ, ისევ ვაგრძელებთ მუშაობას. კი, ჩვენც ბევრი პრობლემის წინაშე აღმოჩნდით და ბევრი სირთულის გადატანა მოგვიწია, მაგრამ ამ გზაზე მზია გვამხნევებს. მზია არის ჩვენი იმედი, მაგალითი და ძალიან გვინდა რომ მალე იზეიმოს სამართლიანობამ და მზია ფიზიკურადაც შემოგვიერთდეს. ძალიან დიდი მადლობა. ლია ჩახუნაშვილს უსმენთ ამ წუთებში ოპერატორს თამთხოვ გამომყვეს. ნელ-ნელა იწყება უკვე მარში, იძრებათ მარჯანიშვილის მოედნიდან მზია ამაღლობელის მხარდამჭერი მარში მოქალაქეები მსვლელობით გადაინაცვლებენ რუსთაველისკენ, ისინი პარლამენტთან გაჩერდებიან, როგორც გითხარით, ამ მარშის მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ კიდევ ერთხელ შეახსენონ რეჟიმს, ქართველ ერს, რომ ჟურნალისტი ქალი მზია ამაღლობელი არის უკანონო ტყვეობაში და დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს.